salpat zinelit armusat genia, rogoșeit leba tepșit, cikit, sașakritan butlit, soplios, snobili, hirșes, nici nu avem satshoba. Tunca pact, iar omstore tam sa opat horeba nivteps, domnul psa, ce un hovel triurat vihane, tornica, ca ușadim, su schvada nici nu leba, mă uzeb na da carantinis perioci virtual urat cu amoguzauram. Na hot sa pagozariș cu misiuje. Saurut carantinși. Așa uzoată tornike ca ușadzem ucholuț. Am văzut băs romlis inspirația socialurg să-l șiag moțenili erti fotosurati gata. Ori să mi colis cei Facebook zem ori gis scrollui stros. Ți-a văzut când este fotosros Sydney's ob eris sahli. Zalia mi ho mi-am scăzut să boli garitskul churchel somet chat scopili cu așa cu at sat redși grețo de bușar sașropși. Da, da sahli s-a fotoi ho ai pirod mașin chamf ca trebuie ca unii băieți să trăgăți, da, meore ucoe, rodesat, meore trist, şemdek, tu sami trist, şemdek, tilit, ca uiguize una mesa osma, da, i-am procesi, gata, ce mi s-a șacrit, zalien, mi l-am zgauze automatorat, uliat, mulot, nelat, adjma halis, şemdobas. Şemdek, ucoe, cuerțe, ci, do, vezi, un șemdek, da, isi, trato, poate să gumba tana soții, da, da, ucoe, a iese, a iese, ho, ce mi pierul în Ajmahalis Burj Khalifa mohva. Dubai-s qolaze maghali tsatambjenis asatsqobat tornike mkholod randomime botli gamoiqena. Ჩემთვის თავარი პირობა არის ის, რომ მაქსიმალურად შევეცადო, რომ გამოვიყენო მხოლოდ და მხოლოდ ნივთები, რომლებიც მოგვეძება სახლში. ნებისმიერი რამე ამ გასართობის, ასე ვთქვათ, ჭალებში მუღამი არის ის, რომ კონკრეტულ ნივთში შეუსაბამო კონკრეტული ღირსშესანიშნაობის დეტალს ამ მთლიან ღირსშესანიშნაობას. ამიტომ ნივთები, რასაც მევიყენებ, არის ძალიან მრავალფეროვანი, ყველაზე პოპულარული მაგალითად ტუალეტის ქაღალდი, ასევე ჩაის პაკეტები, საშაქრე როგორც უკვე თქვი, არ ვიცი, რეზინები, გადამყვანი, ჭურჭელი და ასე შემდეგ. პროდუქტიც კი სხვაგვარად, ბანანიც გამომიყენებია, ჭვანილი გამომიყენებია და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი, მოკლედ ესეთი ნივთი, რომელიც ოჯახში მოიპოვება ყველასთან. ბურჯ ხალიფას შემდეგ საყოფაცხოვრებო ნივთებით პიზის კოშკი გააცოცხლა. Შემდეგ თავი ბერლინში, ბრანდენბურგის კარიბჭესთანაც ამოგვაყოფინა და ბოლოს ნიუ-იორკში წავუბანა. პირველად დავდეს ნამუშევრები ჩემს პირად Facebook გვერდზე, ესეც მინდა რომ თქვა. სადაც სიმართლე გითხრათ, მაშინ დიდი რაღაცა გამოხმაურება არ მოყოლია და ძალიან მეწინასავით, გამიგვირდასავით, რომ ასეთი გამოხმაურება პირად Facebook-ზე არ ქონდა. აი მეორე დღეს გამახსენდა, რომ არსებობს და ვარ მეც გაწევრიანებული ასეთი მოგზაურთა კლუბი, არის ესეთი გვერდი თუ ჯგუფი Facebook-ზე და აი მან დავდე თუ არა, ზუსტად მინიმუმ 15 წუთის განმავლობაში ფიზიკურად ვერ მოწყდი, იმიტომ რომ ისეთი აჟიოტაჟი ატყდა, ისეთი გამოხმაურება მოყვა და თუ არის შესაძლებელი, ხა მინდა რომ აქედან უთხრა მადლობა ამ ადამიანებს, რომ პირველ რიგში შეაფასეს და მე დააფასეს ჩემი წვალება. თორნიკეს მიერ მოწყობილ იმპროვიზირებულ სცენაზე ყოველდღე მსოფლიოს სხვადასხვა ღირსშესანიშნაობა ჩნდება. დღეს კი სპეციალურად ჩვენთვის საყოფაცხოვრებო ნივთები და აკროპოლის საწყობს და ათენში მოგზაურობას გვპირდება.